Telavis municipalitets damatebit 5 ახალი ავტობუსი გადაეცა, როგორც Telavis municipalitetis მერიის ინფრასტრუქტურის განყოფილების ხელმძღვანელმა დავით ქსოვრელიშვილმა ახალ ამბებთან განაცხადა, მანამ სანამ ახალი ავტობუსები Telavში მუშაობას დაიწყებს, შესაბამისი პროცედურებია გასავლელი. Ამ დროისთვის ქალაქს 10 ავტობუსი ემსახურება, რომლებიც სრული დატვირთვით ფუნქციონირებას აპრილის ბოლოდან დაიწყებს. Ამ ეტაპზე ავტობუსები ისევ სატესტო რეჟიმში მოძრაობს და ეს პროცესი კიდევ ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. Ისევ გრძელდება ექსპლუატაცია ტესტურ რეჟიმში, სავარაუდოდ კიდევ გაგრძელდება ალბათ ერთი თვე მაინც, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ 2-3 დღის წინ დავამატეთ კიდევ ერთი მარშრუტი. Ეს გახლავთ კურდღელაურის მთავარი გზა 15 მარტს ჩვენ მივიღეთ 5 ახალი ავტობუსი კიდე შესაბამისი პროცედურების შემდგომ, რომელიც უკავშირდება ავტობუსების გაფორმებას, ნომრების აღებას, ტექპასპორტს და ასე შემდეგ, ისინი შევა ექსპლუატაციაში აპრილის ბოლოსთვის, ვიქნები თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბებულები. შესაბამისად ამ პერიოდში საკრებულო ალბათ ტარიფთან დაკავშირებითაც იმსჯელებს. წინასწარ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ გადააჭარბებს 50 თეთრს. ყველა სხვა რაღაც მანქანა და წამოვა მუნიციპალური ტრანსპორტის და სხვა რა. ხალხი შეღავათია, გენაცალი ხალხისა, გაჭირებულია ხალხი და ის თუ იქნება მერე აჩაური, ეგ მაგას გადაიხდის და წირვა რო იაროს. ალბათ მნიშვნელოვანია და კარგი იქნება.